მცირე კომპიუტერი თბილისიდან 19 წელს. თავიდან საერთოდ უმიზნოდ მოვედი. თვლიდი რომ პერსპექტივა არ მქონდა და ვერაფერს ვერ გავაკეთებდი. ჩვენ ნამდვილად არწმუნებული ვარ ამაში, საქმე გვაქვს ერთ-ერთ ფავორიტთან ამ კონკურსის. გარდამტეხი იყო, როდესაც ორი სკამის ტურზე ერთ-ერთი მენტორი ჩემს მიმართ გამოხატავდა ისეთ რეაქციას, რომელმაც მე გული მატკი. ამ შემთხვევაში ვიზუალური ეფექტი უფრო დიდია ვიდრე ვოკალური. მაგრამ მოხდა ისე, რომ მეომელა უკვე გადავდიოდი და გადავდიოდი შემდეგ ეტაპებზე. ის რჩება იქ სხვა. ძალიან დიდი ბრძოლა დამჭირდა ამისთვის. შეხედეთ ამ ადამიანს, შეიძლება ეს ადამიანი არის დღეს სცენაზე. რა თქმა უნდა, ის დგას სცენაზე და ის დაჯდება ერთ-ერთ სკამზე. ყოველი ლაივი ჩემთვის იყო რაღაცა სასწაულად ემოციური. ყოველ ლაივზე მეგონა, რომ გავარდებოდი. დავასახელებ ლიდერს, ეს არის ცირა გომიაშვილი. იმასაც კი ვერ ვიფიქრებდი ფინალში თუ ვიდგებოდი და გამარჯვებაზე ეს არის ალბათ უდიდესი ოცნება და წარმოუდგენელი რომ მათ შეიძლება ჩემს ცხოვრებაში მოხდეს. ცირა გომიაშვილი.